ერთიანი ეროვნულ გამოცდები ძალიან მალე დაიწყება აბიტურიენტებმა თავით პროფესიული არჩევანის შესაბამისად უკვე გააკეთეს რთულია თუ არა მათთვის უამრავი შესაძლებლობებიდან აირჩიონ მათთვის ყველაზე სასურველი და რა სახის დახმარებას ირჩევენ ისინი მაშინ როდესაც გეგმავენ თუ რომელ ფაკულტეტზე გააგრძელონ სწავლა და რა მიმართულებით დაგეგმონ კარიერული მომავალი ასე რა ვთქვათ ამ შესახებ გვესაუბრებოდა ჩვენ. სანამ მარიეტას დაგუძახეთ მე მინდა შენ კითხო შენ ვის ირჩევა გაითვალისწინე როდესაც სტუდენტი ხდებოდი და იმ პროფესიის არჩევაში რა იყო მნიშვნელოვანი რამ გადაგაწყვეტინა იმ პროფესიის არჩევა რომელი პროფესიისაც დღეს შენ ხარ. მე ჩემი პროფესია არის ასე რომ ვთქვათ ჟურნალისტიკა, მე მოგზამთავრებული ინგლისური ფილოლოგია და იმოქმედა მშობლების ჩავამ, თუმცა არ ყოფილა ნამდვილად გადამწყვეტი, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვამზადებოდი ამისთვის, ვამზადებოდი შესაბამისად წლების განმავლობაში უცხოენებში და ძალიან პატარა საკითხი მიცოდი რომ ვთქვათ ამ მიმართულებას გავყოფოდი და შემდეგ უკვე გავაგრძელებდი სწავლას ინგლისური ლიტერატურისგან. მარიეტას კითხოთ იგივე კითხვით დავიწყებ. მარიეტასთან, მარიეტას პროფესიის გადაწყვეტა. მესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, საინტერესოა, ანუ რატომ ეს თემა რატომ გახდა შენთვის საინტერესო, რა იყო მნიშვნელოვანი, როდესაც ამ თემას შეეჭიდ? ახლა ზუსტად ის პერიოდია, როდესაც ერთიანი ეროვნული გამოცდები ახლოვდება და მე-12 კლასის მოსწავლეებს უწევთ საბოლოო განაცხადის შევსება და იმ სპეციალობის არჩევა, რომელი პროფილითაც უნდათ რომ გააგრძელონ მუშაობა. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება ცხოვრებაში ადამიანმა მიიღოს. კი, იმიტომ რომ 12 წლის განმავლობაში სკოლაში ერთ სივრცეში სწავლობენ, იზრდებიან და ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების გამოცდება მათ არ აქვთ. შესაბამისად, ანუ პროფესიის არჩევა მათ ესახებათ, ანუ მთელი მათი ცხოვრების, ასე ვთქვათ, განსაზღვრა. და მართლაც ასე არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში პირველი ეს პროფესიის არჩევანის ჩამოყალიბება. ძალიან დიდ გავლენას ახდენს სამომავლოდ. მოდეთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ პროცესში აბიტურიენტებმა მიიღონ გარკვეული სახის დახმარება, რჩევა, იცოდნენ, სად შეიძლება გააგრძელონ სწავლა, ან არ ვიცი, პროფესიული სასწავლებლების შესახებ მიიღონ ინფორმაცია და ასე შემდეგ. და მათთვის ყველაზე რთული რა იყო, რა გამოიკვეთა სიუჟეტის მომზადების დროს? როგორც აღვნიშნავთ, გასვლის გამოცდილება არ აქვთ მოსწავლეებს და არ იციან ზირთად რა კუთხით გააგრძელონ საქმიანობა. Ну, ძალიან ბევრ ბავშვობიდან გადაწყვეტილი თავით მომავალი პროფესია, მაგრამ არიან ძალიან ბევრი ბავშვი, რომლებსაც არ აქვთ გადაწყვეტილი რა მიმართულებით იმუშაონ. იქიდან გამომდინარე, რომ არ აქვთ ჩამოყალიბებული ინტერესები, მათი არ აქვთ გააზრებული თავიანთი შესაძლებლობები. ანუ თალკე სხვა პრობლემას ვაწყდებით ამასახში გარკვეული. კი, თალკე სხვა პრობლემას ვაწყდებით, რომ აი კონტინგენტი ვინც ვე არის ჩამოყალიბებული ჯერობენ პროფესიას, თუ არსებობს აი პროგრამები, რომელთაც შეიძლება მათი დახმარება მოხდეს პროფესიის შერჩევაში, აი ესეთ პროგრამები თუ არსებობს. სად იღებენ ისინი ინფორმაციას? ცხადი არსებობს ესეთი პლატფორმა My Profession Tree, რომელზეც სიუჟეტით ვისაუბრებთ და აი იმ პლატფორმაზე შეუძლიათ რაღაც კითხვარების შევსებით ამოუგდოთ და სასურველი არ კერად ანუ შესაფერისი პროფესია, რომელსაც შეუძლიათ რომ იმუშაონ, მაგრამ როგორც სიუჟეტიდან გამოვლინდა ჩემმა რესპონდენტების უმრავლესობა არ იცოდა ამ საიტის შესახებ, ან იცოდნენ, მაგრამ არ გამოუყენებიათ, ანუ ეს აკეთებენ გამინდა შეგვიძლია დავუსვათ რომ არ არის აქტიური და რესპონდენტები ახსენე საინტერესოა რესპონდენტები როდესაც ესაუბრე აი იმ ადამიანებს ვინც უკვე ჩამოყალიბებულია თავის პროფესიაში რა მიქონია მათი გავლენა ის იყო მშობლები თუ რაიმე კონკრეტული მიმართულება რომელიც მათ ძალიან მოსწონთ რესპონდენტები ბმა ან განცხადეს რომ ერთერთად მათი მომავალი პროფესია არჩევილია თვითთავად აირჩიეს მიუხედავად იმისა რომ ოჯახი იყო ჩართული აზრის გამოხატვა რჩევები ასე შემდეგ ბოლომდე იმ პროფესიას მისდევენ რომელიც მათ უნდოდათ. რა სიტუაციებიდან არის თქვათ ეს ეგრეთ წოდებული მოთხოვნადი პროფესიები, დასაქმების პერსპექტივა, ანაზღაურება თუ ასე შემდეგ. ყველაზე მეტად რას აქცევენ ყურადღებას მაშინ როდესაც აფიქსირებენ თავიანთ პროფესიულ არჩევანს? იმ რესპონდენტებს რომელსაც მე ვესაუბრე, ძირითადად უკვე თავიანთი სურვილის და მიხედვით აქვთ არჩეული, მაგრამ არიან ადამიანები, რომელსაც არ აქვთ
როგორც აღნიშნა, გათავისებული რა ინტერესები აქვს, რა შესაძლებლობები და ირჩევენ ისეთ პროფესიებს, რომლებიც არის ბაზარზე პოპულარული, როგორც არის თქვა იურისტის პროფესია, როგორც არის თქვა ექიმის და ეკონომისტის. ანუ შენი რესპონდენტების უმრავლესობა აი ყველაზე მეტად რომ პროფესიას ანიჭებს და უკვე რა არის ახლა პოპულარული. ზოგადად საქართველოში ესე ხდება ხოლმე ყოველწლიურად რაღაც მიმართულება, ერთი პერიოდი ბათუმში და ზოგადად ჯერ შეიძლება ტურიზმის მიმართულება, თუ შეიცვალოს, ანუ ახლა ბიზნესის ადმინისტრირება. გასაგები. და კიდევ ერთი რაც მინდა გითხრა, თვით დასაქმების შემთხვევები თუ არის, თუ იყო შენს რესპონდენტებში ისეთი ადამიანი, რომელსაც აქვს გადაწყვეტილი, რომ არ გააგრძელოს თქვა სწავლა უმაღლეს სასწავლებელში და იყოს თვით დასაქმებული, ან პროფესიულ სასწავლებელში. არ, ჩემ რესპონდენტთან არც ეს არ ქონდა პროფესიული პროფილი არჩეული. ერთი იყო, რომელსაც ბიზნეს ადმინისტრირება უნდა და იქიდან გამომდინარე, რომ უკვე რაღაცნაირად არის ჩართული ცირე ბიზნესში. მოდი ახლა სანამ შენ სიუჟეტს დაანონსებ, მაგრამ გითხარი, ვინ იყო შენი რესპონდენტები, გარდა იმისა, რომ ვიცით მოაბიტიურენტები, გარდა იმისა, სხვა ვინ ჩაწერე? ჩემი რესპონდენტი იყო ლია ფუტკარაძე, რომელიც პროფესიული საქმიანობის კუთხით არის დასაქმებული და გვესაუბრებათ. დიახ, გვესაუბრებათ. ხა, ანუ ლია გვესაუბრება ზუსტად იმაზე, ვინ არის, ვინ და რა ახდენს გავლენას პროფესიის არჩევის პროცესში აბიტურიენტზე. და ასევე ფსიქოლოგი ქეთი ბერიძე გვესაუბრება იმაზე, ვთქვათ, თუ ადამიანმა აირჩია ის პროფესია, რომელიც ისე გამოდგა, რომ არ არის მისთვის შესაფერისი, რა ხერხს უნდა მიმართოს? დიახ, რა ხერხს უნდა მიმართოს? და როგორ მოთხობა მარია დიობიძე სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ნახეთ ხე სიუჟეტი და დაბრუნდებით ისევ ეთერში. მეცნიერები თვლიან, რომ პროფესიის არჩევაზე დიდ ზეგავლენას ახდენს ინტერესები, მოტივაცია, ღირებულებები, უნარები და ოჯახი. ასეთია ზოგადი თეორიები, რომელიც პროფესიის არჩევას განაპირობებს. საინტერესოა, რამდენად ახლოსაა ესენი პრაქტიკასთან. როდესაც პროფესიას ირჩევ, ამ შენ ცხოვრების რაღაც მომავლის ნაწილს ხნი, ამიტომაც საჭირო ადამიანები, რომლებიც მოტივს მოგცემენ, წაგახალისებენ და ასე შემდეგ. ჩემს გადაწყვეტილებას კარგად შეხვდა ოჯახიც, მასწავლებელიც. ბავშვობიდან რეალურად მაინტერესებდა მხოლოდ ჰუმანიტარული საგნები და ყველაზე მეტად ქართული და სულ ფიქრობდი, რომ ის რაც მომავალში გამომადგენდა და რაშიც მივახწევდი წარმატებას, იყო ქართული ფილოლოგია. პროფესია არჩეული მაქვს თეატრალურზე ვაბარებ, ანუ ოჯახი ხიდან. ანუ რჩევები იყო რა, სხვა ფაკულტეტზე უნდათ რა ჩაბარება, მაგრამ მე ანუ თავიდანვე მინდოდა თეატრალური, იმიტომ ახს კარგად მახსოვს პირველ კლასში დაწყებით ეს მასწავლებელმა გთხოვა, რომ ანუ ვის რა გინდათ რომ გამოხვიდეთ, დაწერეთ და მასში დავწერე სახიობობა და იმისფერი აზრი არ შემიძლია. Ну, ასე რომ ვთქვათ, არ მეთანხმებოდნენ მე ჩემი ოჯახის წევრები ამ გადაწყვეტილებაში, მაგრამ მაინც ავირჩიე თეატრალურზე ჩაბარება, იმიტომ რომ ჩემ თავს ამაში ვხედავ უფრო. აი თითქოს ბავშვობიდან მოუყვებოდა ის, რომ აი მინდოდა ბიზნესი რაღაც ჩემი მქონოდა. საკუთარი სამედიცინო უფრო ხშირია ჩვენს თაობაში, რომ სამედიცინოზე უნდა ყველას ჩააბაროს, მაგრამ მე ყველანაირად თავისუფალი ვიყავი როგორც სკოლაში, სამეგობროში, ასევე რა თქმა უნდა ოჯახში. პროფესიაზე ძალიან დიდი ხანი ვფიქრობდი, გადავწყვიტე ბიზნეს ადმინისტრირებას გავყოლოდი, რადგან ჰუმანიტარული საგანი ჩემთვის არ იყო უფრო, ჩემში დედამიწა უფრო სამედიცინოს განხეთწავსულიყავი, მაგრამ მაინც უფრო ჩემ თავს ამაში ვხედავდი. სხვადასხვა პროფესიასთან დაკავშირებით საუბრობდით, რომელი ჯობდა საქართველოსში, რა თქმა უნდა, რომელი ყოფილი მოთხოვნადი, ან ბავშვს რის ინტერესიც ჰქონდა, იმასთან დაკავშირებით ხშირად ვშალოდით ხოლმე. როგორც ჩანს, მშობლები აქტიურად არიან ჩართულნი შვილებისთვის პროფესიის შერჩევის პროცესში. თუმცა საინტერესოა, როგორ მონაწილეობენ ამ ყველაფერში პედაგოგები. მე-9 კლასში უკვე კარად აქვს გადაწყვეტილი უმრავლესობას, ყოველ შემთხვევაში ხა ვერ ვიტყვი, რომ ყოველას გადაწყვეტილი რა უნდა და შესაბამისად ამ მიმართულებით მუშაობენ ისინი და ამ დისციპლინებში, ამ საგნობრივ დისციპლინებში გააქტიურებული აქვს ინტერესები და ამ მიმართულებით მუშაობენ. მაგრამ არის მოსწავლეთა კატეგორია, რომელსაც ჭირდება დახმარება. ან ვფიქრობ, რომ მისი შესაძლებლობები უფრო მეტია, ვიდრე თვითონ პროფესია აქ არჩეული და ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვუწევთ რეკომენდაციებს. არის მოსწავლეთა კატეგორია, რომელიც ყურად იღებს ამ ყველაფერს და გვისმენენ და იკვალისწინებენ. თუმცა არის ისეთები ახლა, რომლებსაც მყარად აქვს გადაწყვეტილი და ბოლომდე ინარჩუნებენ საკუთარ პოზიციას და არ იცვლიან. ის რომ მეტნაკლებად ჩართული ვართ ამ პროცესში.
Professor Sarasora Dachevis risks Shesam Cerebla, specialist site Shakna. My profession G. Says the Shesabam sit as the Bisashual bit shows that all the interestable beers, Sakotari interestable catfalls in a bit, Mistress all the Alhusum of a professor with Churchava. In Shantoshi to student the guides no beerbs from Miss Mira Choli Professor Master Shesabamba, Arsabas Professor Shetlus and Helmer Dachevis chances. Opposites არჩევის დროს შეიძლება ადამიანს მოუვიდეს თქვათ რაღაც გადმიიღოს გადაწყვეტილება რომელიც შემდეგ გადააფასოს ძალიან მოქნილი ამხრივ ჩვენი განათლების ესე ვთქვათ სისტემა და აძლევს სტუდენტს იმის საშუალებას რომ შეიცვალოს შემდეგ პროფესია და რაც უფრო მალე გააკეთებს ამას მით უკეთესია მაგალითად პირველივე კურსზე და მობილობის პერიოდში შეუძლია სხვა მაგალითად პროფესიით შეცვალოს მისი არჩევანი. ამიტომ ამხრივადაც მოგებული არიან ჩვენი, ასე ვთქვათ, სტუდენტები. ყველა შემთხვევაში პროფესიის არჩევა გადაწყვეტილების მიღებასთანაა დაკავშირებული. სწორედ ამეტამზე უნდა განსაზღვროთ სწორედ ჩვენი ინტერესები და შესაძლებლობები. Გადაწყვეტილების მიღება საკმაოდ რთული უნარია, იმიტომ რომ პასუხისგებლობას იღებს შემდგომ საკუთარი ცხოვრების განვითარებაზე. მთავარი რჩევა მშობლებს და ჩვენ საზოგადოებას ვეტყოდით იმას, რომ შევეცადოთ აღზარდოთ სრულფასოვანი ახალგაზრდები. რას გულისხმობთ? Რომ ქონდეთ თავისუფალი არჩევანის გაკეთების უფლება, რომ აიღონ პასუხისგებლობა თავიანთ არჩევანზე და შეძლონ თავიანთი ინდივიდუალიზმით და თავიანთი ღირებულებებით პროფესიული განვითარება.